ინტროს მუსიკა. დილამ მშვიდობისა. საათი არის, რომელი საათია? 11:25-ია. ახლახან გავიღვიძე, მეტყობა, ვარცხნილობაზე. ვიფიქრე რომ ვლოგები ძალიან დაგვაუწყდა ხალხო, შესაბამისად დღეს იქნება პატარა მინი ვლოგი. განახებთ მანქანის აპდეიტს, ოპელსაც განახებთ და აუდისაც. სავარაუდოდ ოპელს ჩავიყვანთ. გასარეცხად, იმედია მოგეწონებათ. დღეს let's play არ იქნება, განსხვავებული ვიდეო ჩავწეროთ. ახლა ყავასტავლო, მოწესრიგდები და ჩავალ. ძალიანა დილა, ცუდი ამინდია. ცოტა მოგრუბლულია, მაგრამ არა უშავს. აგერ ჩემი ძმა. ერთად გავიღვიძეთ, მაგას ლექციები აქვს. მე სამუშაო დამეწყება პირველზე, მანამდე ჩავალ მანქანას გავრეცხავ, ან უბრალოდ დავაკვირდები პატარა ინსპექციას ჩაუტარებ რა ყოველდღიურს. მაინც ახლა ორი მანქანა ყავს, უნდა ამოწმო ყოველდღე. ყოველდღე არა, მაგრამ მაინც მე მევასება შემოწმება. იმედია მოგეწონებათ. In a sea of the dying and shameless, a sea of the aimless. მოკედილი ტყავა ასორებს. ცოტა მისალაგებელია, მაგრამ კონტახი არ შეიმჩნიოთ. მილაგდება, ვის აუზმებ და ჩავალ მანქანებთან. აგერ ჩვენი სამუშაო ადგილი, რეორგანიზებას ვფიქრობ, იმიტომ რომ აი ეს კაბელები მეც მიშლიან ნერვებს. აი ყველაფერი მაქვს ძალიან ესე ჰაიჰუიზე გაყვანილი. მომიწევს ამ ყველაფრის განახლებამ. არა მარტო კაბელების, არამედ ამის განახლებას მომიწევს, ჰე. ამ ჯღლართის ბერდება. ასნერი მოგუშული ამინდია რა. ხო, ნუ მოკლედ მივხედავ თავს, ვის აუზმებ და გავაგზავნებ ვიდეოს უკვე მანქანებთან. აი, ასეთ მდგომარეობაში მოკლეს მანქანა ძალიან ჭუჭყიანია. კარგა და აგასარეცხი ძმო. Ну, დედათ კაი ამინდია რა აგასარეცხად, მაგრამ არაფერს ჯობია. შესაცოდაო შენ. დააკდა ჩემი ხელი. და ესეც ახლანდელი ცეცხლა. აი, ვერ ვეგუები ამის ვიზუალს, ესეთი მაგარი არის მოკლედ. ოპელის მე ამაზე რომ გამოჟდები ცოტა. ეს არის, ანუ მიუჩვეველია ჯერ კიდევ რა. ასე თუ ისე, სუფთა, მაგრამ ფერი ისეთი არ ვარიტყობს ჭუჭხს, სანამ არ დააკვირდი. ასეთ მდგომარეობაში ყავს. სავარაუდოდ ამასაც გადავავლებ წყალს, არ ვიცი. თან ოპელში ცოტა ბენზინია ჩასამატებელი. შეიძლება შუაგზაში გამიჩერდეს, ასე რომ წევიყვანოთ ჯერ ოპელი. მოტორი გაკეთებულია, მუშაობს ყველაფერი, მაგრამ კარბურატორი აქვს სავარაუდოდ გამოსაცვლელი კიდე. იმიტომ რომ ცოტა ვერ მუშაობს ისე როგორც საჭიროა. მე კარბურატორი ღა დარჩენილი ამ მანქანაზე. ისე ეგრევე ჭიხვინებს როცა ჩართავ. ეგ ახარ. სავარაუდოდ ცოჩებია გამოსაცვლელი კიდე. ალების სამფლები. შესაწყალო შენ დაგაკეთა ჩემი ხელი. ამის ზეპლენია სულ გადავეჩვიე. და ამის კაროფკას კიდე. არი papa ჩემო, რანაირად ძიხარ ხოლმე. რაღაც მომჩი მომენად რა ამის ტარება. რო არ გენანება რა იმენა, მე მეუშვი რო არ. იმას ცოტა ფრთხილად ვატარებ. ჯერ. ხო, ნუ როგორც უკვე გითხარით, ახალი მოტორი დგას ამაში. ახალი ძრავი. ძველი მოტორი საბარგულში დევს, იმიტომ რომ ჯერ ზეთი უნდა ჩამოუცალოთ და მერე და სავარაუდოდ ჩავაბაროთ. ვერ მოვიცალე მაგისთვის ფიზიკურად. ვერც მე და ვერც papa ჩემმა. და ვაი ჩაადგი. უჰო! არა რა, მაინც ძველი ბებერი რა. აუ როგორ გადავეჩვი ამის გადაცემათა კოლოფს. ძალიან რაღაცნაირი ისა. უნდა ეჯაჯგურო. მაგრამ კარბურატორი ახალი გვინდა. ხო არა, დაძრაც ცოტა. გადავეჩვი დაძრაც, იმიტომ რომ მეტი გაზი სჭირდება. აუდი ცოტა მიადებ თუ არა, ფეხს ეგრევე მიფრინავს. საჭი აქვს ძალიან ძიმე. აუდის ახლა არ რატო ვადარებ ხო, მაგრამ მაინც ახლა ეს ორი მანქანა ხომ ყავს, ორივეს ხო ვატარებ რა და ეს იმერა თითით დადის აკეთიკით. თითით ტრიალებს იმისრული. ისეთი მჩატეა. ჩავაწუწოთ ბენზინი და გავიყვანოთ გასარეცხად.
ეგ არის ბენზინი, ჩავატუწეთ, ახლა წევიდეთ სამრეცხაოში. იმედია ბევრი მანქანა არ იქნება სამრეცხაოში, მაინც მოღრუბლულია ხალხო ჩემნაირად. Ну იქნებით მოღრუბლული. როცა არის, არ გარეთოთ მანქანა. ეგრე ვიწვიმებს, მაგრამ ეს მანქანა ცოდოა. აი ხანი არ გარეცხილა. ეგ არის, შემოვიყვანე ჯერ მტვერსასრუტზე. მაგე როგორც ხედავთ, საშინელ მდგომარეობაშია მანქანა, ამას შეხედეთ. ხო, ну მოკლედ ამას უცებ გადავწმენ, გადმოვწმენ მტვერს. ამოვამ მტვერსასრუტებ აკაურობას, ნაგავიდებს ჩოულებრივი და მერე შევიყვანთ სამრეცხაოზე. აგერ აქეთ. ეგ არის, მოვაყენეთ ახლა გასარეცხად, მივაკაფიანებ და წყალს გადავალებ ხა. დეტალურ რეცხვას არ დავიწყებ ამისას, იმიტომ რომ თან მოღრუბლულია და თან ყოველდღე არ დავდივა რამეთი, ასე რომ აზრიც არ ექნება. ჩაერთო კაფე, ჩაერთო წყალი და წევედით. ხო, სხვათაშორის წეგან მოვიდა ერთი ძალიან საყვარლი გამომწერი, ძალიან ჯიგარი ხარ, სახელი არ მითხა, ვერ მოასწარით, თვითონაც ავიეჩქარებოდა ალბათ. ფოტო გადავიღეთ და გაიქცა. ძალიან საყვალები მკეთხართ, მოკლედ არ შემიძლია, როცა მოდიან და აი ესე მესალმებიან, ძალიან მიხარია, ასე რომ შეგთხვებათ. თუ დამინახავთ სადმე, შეგიძლიათ მოხვიდეთ, მომესალმოთ ფოტო, გადაიღოთ, პრობლემა არ მაქვს მაღაზე. ახლა შევუდგეთ რეცხვას. ეგ არის და ეგ მოკლედ ახლა ცოტა უკეთესია. ისეთი ნაგავი აღარადებს. გავწმინდეთ შიგნიდანაც. საკაიფოდ სუფთა მანქანა უკვე, იმას ჯობია ორ შემთხვევაში. ახლა ავალთ სახში და გადავალთ აუდიზე, სადაც სამუშაო მეწება ასე უნდა მოასრო. ესეც ასე. მანქანა გარეცხილია და როგორც ხედავთ ზიპინებს. კარგად გამოიყურება. აბადროებით ძმოო, ახლა გადავედით აუდიზისკენ. აბა პატარა გაიგვიძე. გამარჯობა. ესეც ასე ჩავჯდეთ აუძიში. ოღარა, ამის სალონი სუსხვა არის და აი იმენა კომფორტია. და დიახ, ამას შევცვლი, როგორც გითხარით, შევცვლი რომ ჭირდება. რა, თუ ვიღაცას ის უნდა დახმარება მიდონატება, რავი, არხის სახწერილობაში იქნება დონაციის ლინკი, შეგიძლიათ იმას აკეთოთ. გამომწერის მანქანამ ჩაიარა და ხელი დამიქნია. ხო, ანუ რაც ვიძახდი, თუ გნებავთ რომ წამეხმაროთ პატარას და დროზე ადრე შევცვალოთ ეს პანელი, დონაციის ლინკი აღწერაში, აფა თქვენიცით. აჰ, ხო, кайф გადავ. არ დონაციის ლინკი მართლა აღწერაში იქნება, რომ რამე რა ვიცი, ვიღაცა კეთილი თუ გამოჩნდა. ხო, რა ხდება ხა მანქანაზე? მსიამოვნებს ტარება, ამისი ძალიან მაგარი არის, ძალიან სწრაფია, კომფორტულია, ნუ ცოტა ხისტია ოპელის მერე, მაგრამ ანუ სპორტული არის, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ძალიან მაგარი მანქანა. ერთი პატარა პრობლემკა გვაქვს, ახლა გეტყვით რა. მივაქოქოთ აბადელა მშვიდობის. შენ კი ნაცვალე. ხო, როგორც ხედავთ, აქ გვინთია ჩეკი, მაგრამ სანერვიულო არ არის, როგორც ჩანს თავის ძველ ბაბინებს, ძალიან წავუგაზავეთ, რახან ძველი იყოთ, ნუ დაღაფასული დროზე ადრე, მაგრამ არაუშავს უკვე გამოცვალა ის ორი ბაბინა, რომელიც აჩმახებდა და გვინთია უბრალოდ ჩეკი. იმის მერე ჩავაქრეთ ჩეკი, რა თქმა უნდა, მაგრამ
კიდე აინთო, რადგან იმ ბაბინებმა გამიფუჭეს, ანუ იმით ვამუშავე, დეტონაციაზე ვამუშავე, ერთ-ერთი წაუდეტონაცია და სავარაუდოდ სვეჩებიც გამიხეთქა, ალების სანთლების გამიხეთქა, ორი ცალი იქნება სავარაუდოდ გახეთქილი. ნუ ეგ არაფერი უკვე გამოწერე, გზაში არის ენჟეკას ირიდიუმის უსაკაიფოსი ალების სანთლები მექნება, ჩამოვიტან, ჩავაყენებ, ან წესით ჩეკიც გაქრება. თუ არ გაქრება, უკვე ინჟექტორების ამბავია და ნუ ეგეც მოგვარებადია, არ იქნება პრობლემა. მაგრამ იმედი მაქვს, რომ არ იქნება მაინც. ხო, ჯანზია, იმენა ჯანზია, პატარაზე მისფაერები ქონდა ამ ჩეკის გამო, ის ბაბინები და სვეჩები რო ცუდი იყო, სვეჩები უკვე ცუდი აყენია როგორც ეთქარით მაინც და მალე შეიცვლება. ასე რომ წავიყანოთ, გავრეცხოთ ეს მანქანაც სანამ დრო მაქვს. არა, ის სხვა ლეველია ეს მანქანა, აი კომფორტის სხვა ლეველია მართლა. იმედია ჩანვარ, ხო? კი, ჩანვარ. დევიძარით, როგორც გითხარით მოკლედ, ერთადერთი ამ მანქანაზე რაცა ბაბინები შევცვალე, სანდის ჩავაგდე ოპელის მერე უკაცრავად. ბაბინები შევცვალეთ, ცუდი სვეჩები გვიყენია კიდე სავარაუდოდ, ეგეც გამოწერილია, ეგენიც შეიცვლება და იმედია შო ესეც მოგვარდება. თორ რავი, სიარულის დროს არაფერი არ ეტყობა საერთოდ. სწრაფათაც დადის, ყველაფერი იდეალურადაა. ეს მანქანა, ვინც ასე ვთქვათ, დაანასტროიკა, იმასთან ყავდა მიყვანილი უკვე, ეს ჩეკი რო ამინთო მაშინ. ანუ ცოტა კიდე დეტალურად გავიგე ამ მანქანის შესახებ, სულ ორი მფლობელი ყავდა საქართველოში, რაც ჩამოვიდა. და როგორც ვიდეოში გითხარით, მართლა ეგრე არის, დაახლოებით 300 ცხენის ძალამდე აქვს. ტურბინა უყენია უფრო დიდი, ანუ საქართველოში სულ 3 დადის ესეთი ტურბინითო, როგორც მითხრეს. სულ 3 დადიოდა ყოველ შემთხვევაში ესეთი ტურბინით ეს მანქანები და ცოტა სპეშალ მანქანა გვყავს და შესაბამისად მიხარია. სულ სხვა ლეველია, აი ვაფშე სხვა ლეველია. შეიძლება მანქანებით მოვიწამლო, ეს მალევე გავყიდო, სხვა ვიყიდო ის დავაგემოვნო, მერე კიდე სხვა ვიყიდო, სხვა ვიყიდო და მოკლედ აი ეს როგორც იციან ხოლმე რა. არ ვიცი ეგ როდის იქნება, მაგრამ ეგეთ რაღაცასაც გეგმავ. მანამდე კი ეს მანქანა შემიყვარდა. ძალიან მაგარია. რა ვარი აჩქარება, რა ვარი ხმა. აი ძალიან სასიამოვნოა. იმედია მოსახუშე არ გადამიყირავდებით. არა, ძალიან კაი. აჰა, კამერა კარგად დავამაგრე. კამერის სამაგრები და აფერიგეთ, არა მაგერცაც ყალი შტატები გამოვიტან, ეგ ის ნორმალური შტატები არ არის. ახალი უნდა გამოვწეროთ. რო ესე ვლოგები შემოგთავაზოთ ხოლმე. იმედია მოგწონთ ესეთი ფორმატი ვიდეოების. შემილია ხშირად გადავიღო აპდეიტები მანქანებზე. რას გაუკეთეთ და რას არა, ყველაფერს გაგეგებინებთ ხოლმე, რა თქმა უნდა თუ გენდომებათ. დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად. და გადაცემათა კოლოფი აქ სასიამოვნო იმენა. ეგრე მოკლე არის რა, განა ეს ოპელივით რა, რიჩაგი რო უნდა ამოძრაო, ესე არ არის. ნელა გადაწია, გადმოწია, მუშაო. ზუ. მაგრამ ერთი ის არო პირველი სიჩქარის სინქრონიზატორი ცოტა ვერ არის თავის მოტორზე და ანუ უნდა თავისებური მიდგომა უნდა პირველ სიჩქარეს. არ ვიცი ახლა გაიგებთ თუ არა ამას, მაგრამ მოდი ჩავაგდოთ პირველ სიჩქარეში. დიახ, ახლა ეს არის პირველი სიჩქარის სინქრონიზატორი. არა, უშავს ესე იქნება თავის ცხოვრების ბოლომდე, ამის გაკეთებას შეიძლება არ ვაპირებ, არ მიშლის ხელს, დამოღამება უნდა და ვაფშე არ აქვს ეგეთი ხმა. სხვა რავი, მეტი არაფერი. უმაგრესი მანქანა. 2007 წლიანია ხახო, კიდე ესეთ მდგომარეობაში რო არის, საღო. თან ვინც ის რასაც ამას აგაზავებდნენ, დაგონკავდნენ ამითი. ფიზიკურად ვერ ივლის სხვანაირად, ესეთი მანქანა არის. ითხოვს რომ მიმაჭირე მაგისი, მიდიო. ჩააჭირე ბეკარასელოდები. მე კიდე ვეუბნები რომ დამშვიდი. მოვა მაგის დროს ჯერ ბოლომდე გაგაკეთო და მერე. ამას ამომტორ სასურტება არ უნდა მივაყენებ პირდაპირ სამრეცხაოში. ესეც ასე და მოვაყენეთ სამრეცხაოში. ჩვენი მეორე მანქანა. ხალხი როგორ მიყურებს უნდა ნახოთ. ზეგანოპელი თუ ყავი მოსული ხა 4 თვით მოვაყენე. გადაობაა იმენა. შემი პატარა. არ შემიძლია ძალიან მიყოს.
გავიწყდეთ. ჩემო კარგებო, გავრეცხეთ. მანქანაც აუდიც. აი ცეგასაღები სადამ აქ. აუდი სუფთა, ახლა კი წავედით სახში. უკვე სამუშაო მეწება. ჰუ! მაგარი ხმა აქ. მოდით სახში. იმედია მოგეწონა ჩემო კარგო ეს ვიდეო. დამეწერეთ კომენტარებში გინდა თუ არა მსგავსი ფორმატის ვიდეოები გადავიღოთ ხოლმე. რავი, ალბათ საინტერესო იყო. მანქანების ეცხო. მე მსიამოვნებს ამ ორივე მანქანის გადაცხვა, მანქანის ეცხო არის ძალიან სასიამოვნო. დამეთანხმებით ალბათ ვისაც მანქანა ყავთ. მადლობა, რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიკი დაწერეთ, თქვენი აზრი გამოხატეთ, რაც გინდათ გააკეთეთ. მე კიდე გნახოთ შემდეგ ვიდეოში. მადლობა კიდევ თუ ყოლას. და